მოგესალმებით. მეტი უკრაინისთვის სწორედ ასე ქვია მასშტაბურ ღონისძიებას, რომელიც დღეს საქართველოში დროებით მყოფი უკრაინელებისთვის იმართება. მინდა გითხრათ, რომ ამ ღონისძიების მხარდამჭერები არიან ორბელიანი საქართველო და ასევე USAID და მთავარი მიზანი ამ შეხვედრის არის უკრაინისა და იძულებით გადაადგილებული უკრაინელების მხარდაჭერა და ასე ვთქვათ ინტეგრაცია ჩვენს ქვეყანაში საქართველოში. ახლა ჩემთან ერთად იმყოფება ორბელიანი საქართველოს საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ანუკი ხონელიძე, რომელიც უფრო მეც მოგვიყვება ამ შეხვედრაზე. შუადღებს შვიდობის. შუადღებს შვიდობის, მოგესალმებით და მივესალმებით თქვენ მაყურებელს. ღონისძიება იმართება მყოფი უკრაინელებისთვის იმისთვის, რომ რეალურად ყველა კომპანია თუ ორგანიზაცია, რასაც თავაზობს ამ ადამიანებს, ჩვენ თავი მოუყარეთ და მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ყველა მათი საჭიროება ასეთვისე დაგვეკმაყოფილებინა და შესაბამისად კიდევ ვაგრძელებთ, ეს არ არის დღევანდელი დღით არ მთავრდება ყველაფერი, ვაგრძელებთ ამ პროცესს. თანხას ვაგროვებთ ამ ადამიანებისთვის, რომ რაღაც რაც დაჭირდებათ, მათზე მაქსიმალურად მოუერგოთ. და დღეს აქ წარმოდგენილია 40-ზე მეტი კომპანია თავისი შეთავაზებით, როგორც დასაქმების კუთხით, ასევე რაღაც კონსულტაციებს გაუწევენ, როგორც იურიდიული, ფსიქოლოგიური თუ საბანკო მიმართულებით. უკავს სამედიცინო მიმართულებას, ბავშვებს და არამარტო ბავშვებს დავახვედრეთ ძალიან ბევრი საჩუქარი და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ორგანიზაციას თუ კომპანიას, რომელიც შემოგვიერთდა და ჩაერთნენ კონკრეტული ადამიანებიც. მაგალითად ეს გამოფენა არის მარინა კარპის ფოტოგრაფების გამოფენა და სრულიად უსასყიდლოდ გადმოგვცეს ეს ფოტოები იმისთვის, რომ გაყიდული ფოტოებიდან და შემოსული თანხიდან დავეხმაროთ ისევ ამ უკრაინელ მოქალაქეებს და აქ არიან წარმოდგენილი თვითონ უკრაინელი მოქალაქეები, რომელმაც თავისი რაღაც მინი გამოფენა მოაწყვეს და გაყიდვა. შეგვიძლია რომ ვაჩვენოთ მაყურებელს, რა არის აქ წარმოდგენილი ულამაზესი ნამუშევრები. მაყურებელმა შეუძლია რომ ნახოს, მოვიდნენ და შეიძინონ. აი შეგვიძლია ნახოთ. ჩვენთან ასევე იმყოფება ნიკოლოზ რაჭველი, როგორც ვიცით, აქ შეასრულებს კომპოზიციას, რომ გვითხრათ თქვენი თანადგომა უკრაინის მიმართ. ჩვენ როგორ ვართ, იცი, ჩვენი სამეგობრო სახელოვნებო წრეები, ორკესტრის მუსიკოსები, როგორც კი რამეს გავიგებთ, რომ ხდება იმ წუთას გვინდა რომ გავჩნდეთ და ვახერხებთ ამ შემთხვევაში ამ არაჩვეულებრივი ადამიანების და ორბელიანი საქართველოსთვის ინიციატივით მორიგი სიკეთეკეთდება, ძალიან მნიშვნელოვანი. თან ეს არ არის მორიგი იმ კუთხით, რომ იმდენი რამე აი ამ ღონისძიებასთან დაკავშირებული და იმდენი ისეთი მნიშვნელოვანი და ძალიან ღრმა საჭიროებები არის გათვალისწინებული მათი, რომ ძალიან მადლიერი ვარ, რასაც აკეთებენ, რაც ახლა ხდება და აქ ხედავთ ძალიან ბევრ იძულებით გადაადგილებულ უკრაინელს. ნაწილი მე უკვე გავიცანი, იმიტომ რომ უკრაინელი ბავშვების კონცერტი ჩატარდა ეროვნულ ბიბლიოთეკაში და ის ძალიან ემოციური იყო მაშინ. ეხა დავინახე რომ იგივე ადამიანები, რა თქმა უნდა, ისინი არიან ასევე იძულებით გადაადგილებულები და ისინიც არიან აქ. ერთი სიტყვით რა გითხეთ, ჩვენ ნინო ხატამაძე მოვა, ჩემი ორკესტრის მუსიკოსები მოვლენ და აი ამ ოფიციალური ნაწილი ვიდრე გადაინაცვლებს შემდგომ უკვე ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე, ჩვენი რამოდენიმე მუსიკალური ნომრით მოვეფერებით. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებს გისურვებთ. აქ ასევე იმყოფება, როგორც ბატონმა ნიკოლოზმა ახსენა, ძალიან ბევრი უკრაინელი და მე მინდა გაგაცნოთ ანასტასია ხარკოვიდან, რომელიც აქ ტურისტად ჩამოვიდა და ახლა სწორედ ამ ღონისძიებაში იღებს მონაწილეობას. Hello Anastasia. It's real nice to meet you here. Anastasia, თქვენი გაცნობა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ომი უკრაინაში მალე დამთავრდება და თქვენ შეძლებთ რომ დაბრუნდეთ. ჩვენ ვცდილობთ რომ დაგიჭიროთ მხარი ყოველ მხრივ. ეს პროგრამა შედგა იმისთვის რომ მხარი დაეჭიროთ უკრაინელებს საქართველოში. რა მოლოდინები გაქვთ? უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა რომ ზრუნავთ ჩვენს ქვეყანას და უკრაინელებს და ჩემს მოლოდინებს რაც შეეხება, მე ველოდები ინფორმაციას ძალიან აქტიურად. ჩვენ ამ ეტაპზე ვიმყოფებით საზღვარგარეთ, ჩვენ და გვესმოდეს მაგალითად როდის და სად შეიძლება რომ მიიღონ ჩვენმა შვილებმა განათლება. მე ბიჭი მყავს და ის დადიოდა სკოლაში უკრაინაში და ახლაც შეძლო რომ სკოლაში შევიდეს საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა ამომწურავი ინფორმაციისთვის, ძალიან დიდი მადლობა რომ ზრუნავთ უკრაინელ ხალხზე, ასევე ჩვენ ფონდი ჩამოვა
გავაყალიბეთ ჩვენ ბეხმარებით უკრაინელ ადამიანებს საქართველოდან და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მეტი და მეტი ადამიანი შემოგვიერთდება.